ჩართვა ქუთაისიდან, სადაც დღეს მშენებარე პარლამენტის შენობა ჩამოვიდა, ნოდარ ჩაჩუა იმყოფება ამჯერად ქუთაისში. ნოდარ, საღამოშვიდობისა, თუ გაირკვა რაიმე ახალი, პირველ რიგში თავისთავად ხადია დაზარალებულებზეა საუბარი, განსხვავებული რიცხვები სახელდება თბილისში, საუბარი იმაზე, რომ დაიღუპა 1, 2, 3 ადამიანი, ასევე საუბარი არის 23, 25 დაზარალებულზე, ეს პირველი და მეორე. Თუ გამოვიდა ვინმე ოფიციალური განცხადება, თუ არის ოფიციალური ინფორმაცია იმასთან დაკავშირებით, თუ რა მოხდა დღეს ქუთაისში. ოღონდ ოფიციალური განცხადება იმასთან დაკავშირებით, თუ რა მოხდა დღეს ქუთაისში და კონკრეტულად პარლამენტის რა ნაწილი დაზიანდა, არ გაკეთებულა. ერთადერთი რაც ამ ეტაპზე შემიძლია დაგიდასტუროთ, არის ის, რომ ლევან სამხარაულის ექსპერტიზის ბიუროში პარლამენტის შენობიდან დაზიანების დროს გარდაცვლილი ადამიანი, ერთი ადამიანი მიიყვანეს სამხარაულის ექსპერტიზის ბიუროში და ამ წუთებში უტარდება ექსპერტიზა. სხვა ინფორმაციის მოპოვება ჩვენ ექსპერტიზის ბიუროსთან ვერ მოახერხეთ. დაცვა გვაძლევდა შესაძლებლობას შევსულიყავით შენობის მიმდებარე ტერიტორიაზე. თავად ეზოში კი საკმაოდ დიდი რაოდენობით პოლიციის თანამშრომლები იყვნენ მობილიზებულები. ასევე ჩვენ 5 საათიდან ვცდილობთ გავიგოთ, თუ რა მოხდა კონკრეტულად და მიუახლოვდეთ პარლამენტის მიმდებარე ტერიტორიას. თუმცა ჩვენ საპატრულო პოლიციის თანამშრომლები და ასევე ადგილობრივი პოლიციის თანამშრომლები არ გვაძლევენ იმის შესაძლებლობას, რომ ნახოთ კონკრეტულად პარლამენტის რა ნაწილია დაზიანებული. რაც შეეხება კულუარული ინფორმაციით, არაოფიციალური ინფორმაციით, ჩამოინგრა 10 მეტრის კედელი პარლამენტის უკან მდებარე ორსართულიან შენობაში, სადაც პარლამენტის აპარატი უნდა განთავსებულიყო. დაშავებულებთან დაკავშირებით კი თავად აქ ადგილობრივებს გავესაუბრეთ, თუ ქონდათ მათ რაიმე ინფორმაცია ან გაიგეს რაიმე ამის შესახებ. ტელეკამერებთან ყველა ერიდება საუბარს, თუმცა აცხადებენ, რომ რამდენიმე სასტრაფოს მანქანა პარლამენტის მიმდებარე ტერიტორიაზე დღეს დაინახეს, სხვა ინფორმაცია კი მათ არ აქვს. ასევე ამბობენ იმასაც, რომ დაშავებულია დაახლოებით 22-მდე ადამიანი, თუმცა როგორც წეგან გითხარით, ეს არის არაოფიციალური ინფორმაცია, ოფიციალურად კი კომენტარი გარდაცვლილთან დაკავშირებით მხოლოდ ერთ გარდაცვლილზეა გაკეთებული. ჩვენ ასევე სატელეფონო საუბარი ქონდა სასტრაფოს პრესამსახურთან, წარმომადგენელთან, რომელმაც დაგვიდასტურა ერთი ადამიანის გარდაცვალების შესახებ ინფორმაცია, თუმცა სხვა დაშავებულებზე ინფორმაცია არ მოუწოდებია. ნოდა, რამბობენ გავრცელდა ესეთი ინფორმაციაც, რომ შენობის ის ნაწილიც კი, რომელიც საზეიმოდ გაიხსნა 26 მაისს, გარკვეულწილად ჩამონგრეულია, უბრალოდ შუშები, რომელთაც პარლამენტის შენობა არის შენკული, უკვე აღარ არის თავის ადგილზე, ეს იმ ნაწილს ეხება, რომელიც უკვე ოფიციალურად გახსნილია. თუ შეგიძლიათ ეს დაგვიდასტუროთ, თუ ჩანს ეს ჩვეულებრივი თვალით დაკვირვებით. მე არ შემიძლია გოგი ამ ინფორმაციის დადასტურება, რადგან მხოლოდ და მხოლოდ აი ამ ნაწილს ხედავ, რომელსაც თქვენ კადრში ხედავთ და აქ შეიძლება ითქვას, რომ მდგომარეობა არ არის შეცვლილი ჩვენ ბოლო ინფორმაციით. ნუ თავად პარლამენტის, ანუ შუშები, როგორც გავრცელებულია ინფორმაცია, არ არის დაზიანებული. ნუ ყოველ შემთხვევაში წინა ფასადი ამის თქმის შესაძლებლობას არ გვაძლევს. რაც შეეხება უკან რა მდგომარეობა, ეს უკვე ჩვენთვის არ არის ცნობილი. აქ ასევე დღეს იმასაც ამბობდნენ, რომ ეს არ მომხდარა პარლამენტის, ანუ არანაირი დაზიანება არ მოსულია პარლამენტის შენობას, ეს მოხდა სხვა შენობაში, რომელიც იმყოფებოდა დაახლოებით 100 მეტრის რადიუსზე, თუმცა მე შემიძლია დაგიდასტუროთ, რომ 100 მეტრის რადიუსზე არის არანაირი სხვა შენობა ნაგებობა არ დგას, ეს არის მხოლოდ პარლამენტის შენობა, პარლამენტის უკან არის ორსართულიანი შენობა, სადაც აპარატი უნდა განთავსდეს, ხოლო ცოტა უფრო მოშორებით კი მთავრობის სახლი, რომელიც აბსოლუტურად შეიძლება ითქვას, რომ საღად გამოიყურება. დიდი მადლობა ნოდა. ნოდარ ჩაჩუა გვერდებოდა ქუთაისიდან. იმედია ახალი ინფორმაციის შემთხვევაში ჩვენ საშუალება გექნება კიდევ ჩართოთ.